რომ ინტერესის სფერო ანუ მოთხოვნადი იქნება ეს მიმართულება. თქვენ მე ალბათ გამეხარდებოდა როგორც ერთ-ერთ რიგით მოქალაქეს, უკვე რიგით მოქალაქეს პენსიონერს ლალიბაიაძეს, თუ თქვენ გეგმაში, სტრატეგიულ გეგმაში აი ამ მიზანსაც დასახავთ. დიდი სასწავლებელია ჩვენ რა თქმა უნდა შეკარჩი კლებს, ასევე აკადემიური პერსონალისა. ფიქრობ, რომ მარტო კახატოლიაშვილის, ანუ რექტორობის კანდიდატის არ უნდა ყოფილიყო პრეზენტაცია, კარგი იქნებოდა რომ ეს პრეზენტაცია ორივე კანდიდატის ყოფილიყო გორის უნივერსიტეტის შენობაში. მე ძალიან მომეწონა ბატონი კახას პრეზენტაცია, სტრატეგიული გეგმა და პლუს ამას ვთვლი, რომ გორის უნივერსიტეტს რეალურად უნდა ყავდეს ახალი რექტორი. ბატონი ალექსანდრე ასრულებდა დროებით ერთი თვის მანძილზე, მე ისევ შეცვალა ბატონ გიორგი სოციაშვილმა და რატომღაც მუსირებს აზრი, რომ იგივე თამაში თამაშდება. მე გულიმწყდება იმაზე, რომ გვაქვს კვოტა, რასაც ვარშავის უნივერსიტეტი გვაძლევს და რაღაცა ვერ ხერხდება ხოლმე მისი ათვისება და ბუნებრივია არის ჩემთვის საინტერესო იყო მისი შეფასებები, ვთქვათ მოლოდინები, სამოქმედო გეგმა, სტრატეგია, რას გეგმავდა. გამომდინარე იქიდან, რომ ეს შესაძლებლობები, ანუ გარედან ჩვენ ყოველთვის გვაქვს და რაღაცა პრობლემა ყოველთვის არის, რატომ რაღაც ვერ ვითვისებ, ვთქვათ ენის პრობლემა არის, იმიტომ რომ ვთქვათ კვირაში ერთი დღე საკმარისი არ არის, რომ სტუდენტმა ენის დაუფლება შეძლოს. გეგმა არის ორიენტირებული ცვლილებებზე, სიახლეებზე, განვითარებაზე, რაც სჭირდება გორის უნივერსიტეტს, რაც სჭირდება რეგიონს უნივერსიტეტის სახით, რაც სჭირდება სტუდენტს და მოვიდა დრო ნამდვილად რომ შეიცვალოს რაღაც გორის უნივერსიტეტში, წლები 10 წელი არაფერი არ შეცვლილა, ყველაფერს სჭირდება განახლება, ყველაფერს სჭირდება ცვლილება. ახალგაზრდობას მიიწება